ძალიან გემრიელი ბლინებია. გმადლობთ. ჩემთი ნიკოს ძალიან უყვარს და ამიტომ ხშირად ვაკეთებ ხოლმე. ძალიან გაქვთ თქვენი შვილი. მართლა ჩემსავით სამართლიანი და პრინციპულია. მეც ასე ვარ. საკუთარ თავსაც მაქსიმალურ ვთხოვ და სხვასაც. რა ვიცი, ადამიანები ვართ, ხან გვეშლება, ხან არა. ხომ ასეა? დიახ, აბსოლუტურად მართალი ხართ ქალბატონო ნელიკო. ლიმიტი აქვს შეცდომებს. იმდენი არ უნდა დაუშვა, რომ მერე სწორი საქციელით შეცდომაც ჩაგითვალონ. თქვენც მართალი ხართ ქალბატონო თინიკო. ყველა თავისებურად მართალია. დიახ, მართალი ბრძანდებით. ვაიმე! ღვინო დამავიწყდა. ეხლავე მოვიტან. იცით ახალ წელს შამპანიური აირჩიეს ჩემმა გოგოებმა დასალევად. მე კიდე ერთი ბოთლი ღვინო დამრჩა. ეხლავე მოგართმევთ. მხოლოდ ერთი ჭიქა. ოჯახს დავლოცავ. რა თქმა უნდა, ერთი ჭიქა. ეხლავე, აი, ინებეთ. აი ასე. აბა, ქალბატონო თინიკო. ქალბატონო ნელიკო. დიახ. თქვენს პატარა ოჯახს დავლოცავ. სულ ბედნიერების და მუსიკის ჰანგები გასულიყო აქედან. გმადლობთ. ახლა უნდა წავიდე. გაგუნას გაკვეთილებიც მოსამზადებელი აქვს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. რას ბრძანებ? კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის. ოთხშაბათს ისევ მოვიყვან. კი ბატონო, აუცილებლად. რაც მთავარია სახლში გამები იმეცადინოს კარგად.